მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას განაგრძობს ტელეკომპანია თანამგზავრის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს. ამ დროისათვის ანჟელა ქავთარაშვილი გაგაცნობთ. ქალაქ თელავის საკრებულოს წევრმა ნიკოლოზ ვარდოშვილმა ბრიფინგი გამართა და გუბერნიას მოუწოდა დატოვოს თელავის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული შენობის ის ფლიგელი, რომელშიც განთავსებულია სამხარეო ადმინისტრაცია. ვარდოშვილის თქმით, მაშინ, როდესაც თელავის თემის მუნიციპალიტეტის საკრებულო ქირით არის გადაყვანილი სხვა შენობაში, ქალაქს არ აქვს ფუფუნება სამხარეო ადმინისტრაცია დააკმაყოფილოს ფართით. დეპუტატს გუბერნატორის პირველმა მოადგილემ უპასუხა და განაცხადა, რომ გუბერნია აღნიშნულ შენობაში ხელშეკრულების საფუძველზე იმყოფება, რომლის გადახედვის აუცილებლობა ამ დროისათვის არ არსებობს. პირველ რიგში გამოვეხმაურები პარლამენტის თავმჯდომარის იმ ინიციატივას, სადაც მან განაცხადა, რომ პარლამენტის დეპუტატებს გამოყოფილი აქვთ თანხები იმის გამო პარლამენტიდან, რომ მათ თავისი ოფისი შეინახონ და არ უნდა იყვნენ თვითმმართველობის ხარჯზე და უნდა დამთავრდეს ეს მანკიერი პრაქტიკა. და ეს მანკიერი პრაქტიკა უნდა დამთავრდეს არამარტო დეპუტატებისთვის, არამედ სხვა თანამდებობის პირებისათვის და ამ შემთხვევაში გუბერნიისათვის. ხელშეკრულება დადებულია ეს რამდენიმე წლის წინ. მაშინდელმა ქალაქის, მაშინ მუნიციპალიტეტი იყო ქალაქად და თემად არ იყო დაყოფილი, ეს ყველასათვის ცნობილია. გადაწყვიტა, რომ სწორედ უსასყიდლო ზურგშუქტის ხელშეკრულებით უნდა გადაეცა ეს ფართი გუბერნატორის ადმინისტრაციისათვის. ხელშეკრულების გაუქმებას აქვს თავისი კანონიერი საფუძვლები, რა თქმა უნდა, ეს საფუძვლები დღეს სახეზე არ არის. ამიტომ იმაჩნიან, რომ არც სამართლებრივად და არც ფინანსური თვალსაზრისით დღეისათვის რაიმე საგანგაშო ფაქტს არ წარმოადგენს ის, რომ გუბერნატორის ადმინისტრაცია არის სწორედ ამ ფართი.